ყველას გილოცავთ სკოლის დაწყება. ხვალ არის სკოლა და ვინც მესამე კლასშია, არ გავამართლებ მე და საზოგადოებად მე დამეწყო მესამე კლასში გადავედი. ვისაც უხარია სკოლის დაწყება დამიწეროს კომენტარებში, ვისაც არ უხარია, მაგანაც დამიწეროს რა. და გილოცავთ ყველას სკოლის დაწყებას. ვინ რომელ სკოლაში სწავლობს, დამიწეროს კომენტარებში. მე ვსწავლობ მეოცე სკოლაში. ოპერის სუკაროა გერმანული სკოლა. მაგრამ ოქროყანის სკოლაში მინდა გადასვლა, იმიტომ რომ ოქროყანაში ვცხოვრობ. და ყველას გილოცავთ სკოლის დაწყებას! ხვალაც დავდებ ვიდეოს. ხვალაც დავდებ მეგობრებო ვიდეოს სკოლიდან რომ მოვალ დაღლილი დაქანცული მოქანცული თან მეორე სმენა ვარ მეგობრებო, როცა სკოლიდან გამოვალ, მაგ დროსაც გადავიღებ. და მასწავლებლების ნელ-ნელა შემერთვალ და ხატვაში მყავდა ირმა მასწავლებელი და ეხლა მყავს ლელა გაბუნია, რომელიც არის ძალიან ბრაზიანი მასწავლებელი. ჩემ დას ყავდა და რა ვიცი. და ყველას გილოცავ სკოლის დაწყებას. ყველა მიიღეთ ათიანი და ორიანები არ გამაგონოთ მეგობრებო. თუ ორიანს მიიღებთ დაწერეთ და მითხარით მასწავლებლის ნომერი და დაურეკავ და ვეტყვი რომ შენ გამოგისწოროს ნიშანი. და ყველას გილოცავთ სკოლის დაწყებას. ხვალ არის დაკარტი და სკოლა ჩალაგით ჯანმრთელი. ვის როგორი ჯანმრთელი აქვს დამიწეროს კომენტარებში და მე მაქვს მეგობრებო ლაბუბუ შან. լ ა ბ უ ბ უ ლა ბ ბ ლა ბ ბ ბ ბ. ძალიან მიხარია. ცოტა მიხარია სკოლა რო იწყება, აი ამ ხელაზე მიხარია სკოლის დაწყება პირიქით, აი ამ ხელაზე. ამ ხელაზე მიხარია სკოლის დაწყება მეგობრებო, თან გუშინ წავიდნენ ჩემი მეგობრები დიღომში რომ წავიდნენ, რა ის რა დიღომში არის სკოლა და სახლი რა ვიცი ოქროყანი და გუშინ მთელი ღამე მე მაგათზე ვფიქრობდი მეთქი კი როგორ ჩავლენ თქო და ყველას გილოცავთ სკოლის დაწყება, ხვალ არის მეგობრებო სკოლა. ხვალ სკოლა არის და ყველას გილოცავთ სკოლის დაწყებას და ნახვამდის.